და ახმეტაში მომხდარ ინციდენტზე დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრო განცხადებას ავრცელებს. ამ განცხადების მიხედვით 24 ივნის დილით ახმეტის რაიონის სოფელ ქისტაურში მცხოვრები ახმეტის მუნიციპალიტეტის ქისტაურის ტერიტორიული ორგანოს სპეციალისტი პატა სუხაშვილი კუთვნილი BMW-ს მარკის მანქანით ახმეტის ბაზართან დედასთან ერთად იმყოფებოდა, სადაც ავტოსადგომის მუშაკის მითითებით მანქანა ბაზრის ტერიტორიაზე არსებული ქართული ოცნების ოფისთან გააჩერეს და ბაზარში შევიდნენ. ბაზრიდან გამოსვლის შემდეგ კი მათთან კუთვნილი ავტომობილით ქართული ოცნების ახმეტის ოფისის ხელმძღვანელი ზაქარია ქინქლაძე მივიდა, რომელიც სუხაშვილს დაახლოებით 15 წუთის განმავლობაში სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდა, რასაც 40-მდე თვითმხილველი შეესწრო. ამ შემთხვევის შემდეგ პაატა სუხაშვილი, მისი დედა, ავტოსადგომის მუშაკი და კიდევ ერთი მოწმე დაიკითხნენ. შეგახსენებთ, რომ ეს არის განცხადება, რომელიც ახმეტაში მომხდარ ინციდენტზე დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა.